აი ამ კადრს შეხედავ. ეს ახლა კურორტია? და ეს მომდება იმას, რა ქვია, ევროპელ ცივილურ ტურისტს აი აქ მომდება სეირნობა? ის რომ საპარკინგო სივრცე არ არსებობს, ის რომ თოვლის სტრაფმავალი მანქანა თავზე გადაულის, ის რომ კინული თავში დაეცემა, ეს არის ფაქტორი. საბაგირო პარკინგი, ეს ისეთი ელემენტარული რაღაცები, რომ ამის გარეშე ვერ ისრიალებ. ეხლა ძვირფასი რესტორანი არაფერში არ გჭირდება სულიერი გაჯანსაღებისთვის. ეხლა ეს არის გუდაური ცარიელი. არ დამეთახმებით პატუცემო. კი, მოდი ხარ, დაისვენო, ისრიალო და ნახ მანქანებთან ერთად და აი შეხედე წაიქს, აი. ეს ხალხი ძალიან ბევრ ნეგატიურ ამბებს წერს. იღებენ ვიდეოს, დებენ Twitter-ზე, Reddit-ზე, უცხოელი მომხარებლები. მე პირადად რო დავდივარ ამ ახალ გუდაურში, სულ ზემოთ ვიყურები, რომ რაღაცა არ დამინცეს თავში. Did you see the parking situation? The ambulance was stuck in traffic for 1 hour. აი ავსტრიელებისთან ხელშეკრულება საქართველოში, ეს იყო პირველი შენებლობა უცხოელების არა რუსეთის ფედერაციაში. ძალიან გვიყვარს ეს ფედერაცია.